მე მინდა ყველას შევახსენოთ რომ აქაურ ველზე ჩვენთან ერთად იდგა მაშინდელი ნატო ჯვაროსნული ლაშქარი რომელიც ჩვენთან ერთად ისავდა საქართველოს თავისუფლებას ამ ხუთჯვრიანი დროშის ქვეშ ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თითქმის დღესასწაულზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა თითქმის ხუთი ძირითად პრინციპს განასახიერებს და თვითონ ყოველთვის არის გამარჯვებული საქართველოსი არაზოს არ შეშენებულ რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რევოლუციის შემდეგ დავით აღმაშენებლის შედეგ არაზოს საქართველოსი ასეთი აღმშენებელი როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვათ ბოლომდე ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე და მეხუთე პრინციპი ეს არის გამარჯვება ნებისმიერ ფასად გამარჯვება რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ იმდენი დავითი დაიბადება რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიყონონ იმდენი ახალი დიდგორი შეიქრება ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი დიდი მადლობა მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხან ბევრი ხან ერთად ვარ შეუპოვრები ვარ და ჩვენ გავიმარჯვებთ აბა თქვენიც